ნაციონალური მოძრაობის აჭარის ორგანიზაციაში ხელისუფლების საკადრო პოლიტიკასთან დაკავშირებით განცხადება რაულ თავარტკილაძემ გააკეთა. იგი ამბობს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის მთავარი სამმართველოს პოსტზე ვალერი თელიას ადგილზე დავით თამაზაშვილის დანიშვნა კარგია, რამდენადაც აჭარის მთავარი სამმართველოს ახალი ხელმძღვანელი წარმოშობით ქობულე თელია. თუმცა თავარტკილაძე განმარტავს, რომ ცვლილება თვითმმართველობის არჩევნების წინ ქობულეთში ქართული ოცნების დაბალი რეიტინგის გამო იქნა მიღებული. მისი აზრით, წინააღმდეგ შემთხვევაში საკადრო ცვლილება ბევრად ადრე განხორციელდებოდა. რაულ თავარტკილაძემ საჯარო უწყებებში ნარკოტესტის ჩაბარების აუცილებლობაზეც ისაუბრა, რადგან ფიქრობს, რომ საჯარო სამსახურებში ნარკოდამოკიდებული ადამიანები მომრავლდნენ. ღონისძიების აუცილებლობა, მისი თქმით, გუშინ ერთ-ერთი საჯარო მოხელის დაკავების გამო გაჩნდა. ის გაათავისუფლეს იმის გამო, რომ ამ შემთხვევაში მთავრობის, აჭარის მთავრობის იმიჯი არ შელახულიყო და მე მოუწოდებ აჭარის მთავრობას, რომ აჭარის მთავრობაში ყველა სამინისტროებში ჩატარდეს ნარკოტესტები. ვფიქრობ, რომ მოკალათებული არიან უკვე ბევრი ნარკომანები. შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაადასტურა ინფორმაცია დავით თამაზაშვილის აჭარის შინაგან საქმეთა მთავარი სამმართველოს უფროსის დანიშნვის თაობაზე, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ემსახურება იმას, რომ იგი არის წარმოშობით ქობულეთელი და ართულოცნებას დაბალი რეიტინგი აქვს ქობულეთში და ალბათ წინასაარჩევნოდ არჩევნების უკეთ ჩატარებისათვის და დასახმარებლად ჩამოიყვანეს.